მეთერთმეტე საუკუნის მეორე ნახევრიდან ქართველი ერი და ქართული სახელმწიფო უმძიმესი საფრთხის წინაშე დადგა. ამის მიზეზი თურქ-სელჩუკთა გაძლიერება იყო, რომელიც ისტორიაში დიდი თურქობის სახელით შევიდა. არა იყო მათ ჟამთა შინა თესვა და მკა, მოხრდა ქვეყანა და ტყედ გადაიქცა. ნაცვლად კაცთა მხეცნი და ნადირნი ველისანი დაემკვიდრნეს მას შინა. წმინდა ეკლესიები აქციას ცხენის თავლებად და წმინდა ტრაპეზზე, როცა იყო ღვთისმსახურება, სამღვდელოების სისხლი შერიეს უფლის სისხლთანო, ანუ როცა იყო უკვე ნაკურთხი ზიარებისათვის და ბარძიმში უკვე იყო ქრისტეს წმინდა სისხლი, აი ამ დროს, ლიტურგიის დროს შედიოდნენ ეს თურქები და სამღვდელოება, რა თქმა უნდა, ლოცულობდა, აგრძელებდა ლოცვას და სამღვდელოების სისხლიო გაურიესო ქრისტეს სისხლშიო. მემატიანის აღწერით, ყოველმან ასაკმან და ყოველმან პატივმან ყოვლი თურთ შესცოდა ღმერთსა და მიიქციეს გზათაგან წრფელთა ყოვლისა მიმართ უკეთურებისა. ერისა და ბერის შეცოდებამ იმდენად განარისხა უფალი, რომ თურქთა თარეშს აღდგომა დღეს ძლიერი მიწისძვრაც დაემატა, რომელმაც ქვეყანა საფუძვლით ურჩეძრა. მიწისძვრა მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდა და უამრავი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ასეთი გაჭირვების ჟამს მოიღო უფალმა წყალობა და იმედად ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანას მოუვლინა მზე ყოველთა მეფობათაი დავით. მისი ისტორიკოსის განცხადებით 78 შთამომავალი დავით წინასწარმეტყველისა. კეთილმსახური მეფის მთელი ცხოვრება წარმართული იყო ქრისტიანული და სახელმწიფოებრივი აზროვნებით. მემატიანის აღწერით ღვთისგან იყო მასზე ეს სულიერი ნიჭი. გამოსავალს მხოლოდ ერთ რამეში ხედავდა: რეგიონებად დაქსაქსული და იავარქმნილი ქვეყნის ხელისუფლებას ეკლესიის მხარდაჭერა სჭირდებოდა, რომელიც ძლიერი ქვეყნის საწინდარი იქნებოდა. მაგრამ ამ დროს წმინდანი ეკლესიანი, სახნი ღვთისანი, ქვაბ ავაზაქთა ქმნულიყო. თავისი ქვეყნის სულიერი აღორძინებით უნდა დაეწყო მეფეს საქართველოს მკვდრეთით აღდგინება და ასეც მოხდა. რეფორმატორი არ არის დავით აღმაშენებელი ეკლესიაში. დავით აღმაშენებელმა, როგორც ძალიან დიდმა სახელმწიფო მოღვაწემ, ძალიან კარგად იცოდა, რომ ქვეყნის ცენტრალიზაციისათვის, ქვეყნის ძლიერებისათვის მორალური მხარეს წინ წამოწევა იყო საჭირო, მორალური და ზნეობრივი ნორმების დამკვიდრება იყო საჭირო აუცილებლად. და ეკლესია ამ პერიოდისათვის სამწუხაროდ, ისევე როგორც საერთოდ ყველა სფერო საქართველოს ცხოვრებისა, თურქ-სელჩუკების შემოსევების შედეგად განსაკუთრებით მოშლილი იყო. ასე რომ დავით აღმაშენებელმა რეფორმა კი არ გაატარა. დავით აღმაშენებელმა აღადგინა, მისი ინიციატივით მოხდა ეს, აღდგა ეკლესიაში ის ნორმები და ის წესები, რაც ბუნებრივად და საეკლესიო კანონმდებლობით უნდა ყოფილიყო. სიძლიერე საქართველოს სახელმწიფოსი ეყრდნობოდა ქართული ეკლესიის სიძლიერეს. საქართველოს ეკლესია აერთიანებდა სრულიად საქართველოს იქამდე, სანამ პოლიტიკურად გაერთიანდებოდა საქართველო. ანუ სანამ დავით აღმაშენებელი გაერთიანებდა პოლიტიკურად საქართველოს, ანუ სანამ ის შემოიერთებდა თბილისს, სანამ შემოიერთებდა ქვემო ქართლს, სანამ შემოიერთებდა ჰერეთს და კახეთს და შავშეთს და კლარჯეთს, იქამდე ყველა ამ ქვეყანას ერთიანებდა სრულიერად საქართველოს ეკლესია. ასე რომ ეკლესიური მთლიანობა წინ უძღოდა პოლიტიკურ მთლიანობას. და დიდი ივანე ჯავახიშვილი ამბობს, რომ საქართველოს იერარქები, საქართველოს მღვდელმთავრები ამ დროს იყვნენ სახელმწიფოს მშენებლები. ანუ საქართველოს ეკლესია იყო საქართველოს სახელმწიფოს ჭეშმარიტი მშენებელი იმ დროს, იმ ეპოქაში. ამ მდგომარეობის მიღწევამდე დიდი და რთული გზა იყო გასავლელი. კეთილმსახურმა მეფემ პირველ ეტაპზე საჭიროდ მიიჩნია სოფლიო საეკლესიო კრებათა კანონების მიხედვით შეემუშავებინათ ისეთი განჩინება, რომელიც ხელშეუწყობდა ფეოდალური საზოგადოების იურიდიული აზროვნების ამაღლებას. მართალია, ამ დროისთვის უკვე არსებობდა ღირსი მამის ექვთიმე ათონელის მიერ თარგმნილი მცირე სჯულის კანონი, მაგრამ ეს არ კმაროდა იმ დარღვევათა აღმოსაფხვრელად, რაც იმ პერიოდში საქართველოს ეკლესიაში არსებობდა. როგორც ისტორიიდან ჩანს, თავის დროზე იმავე პრობლემის წინაშე მდგარა კეთილმსახური მეფის პაპა ბაგრატ მეოთხე. ბაგრატ მეოთხის დროიდან გვაქვს დაფიქსირებული უკვე, რომ იმ პერიოდიდან ხდება საეკლესიო თანამდებობების გაყიდვა, გადასწყვეტს ქრისტიანის აღება და გიორგი მთაწმინდელმა
როგორც მისი ბიოგრაფიი წერს, როდესაც ჩამოვიდა ის საქართველოში და ჩამოვიდა სხვადასხვა ბაგრატ მეოთხის მოწვევით, რომ ამოვაო სწორედ საეკლესიო ნორმები და საეკლესიო ცხოვრების წესი აღედგინა ქვეყანაში, ან შეშლილი წესები რაც იყო, რა წესრიგი დაემყარებინა. Biyografiya Georgi Mtazmidzelis tes ro Georgi Makhvili Alesa mepeta tsina agamdego romlebis saepiskoposo tanandeobebis gaqidvasats kadrulobdnen ai imdroidan magram ekha Turkstachukevis mere rogorc gitaris gansakutrebit moishala qolapher სწორედ ამ მიზეზით საქართველოს ეკლესიის ისტორიაში განსაკუთრებული მნიშვნელობის საეკლესიოკრების მოწვევას წინ უსწრებდა დიდი სამზადისი. დავით აღმაშენებლის დაკვეთით არსენ იყალთოელმა ქართულ ენაზე ნომოკანონი, ანუ დიდი სჯულის კანონი თარგმნა. მხოლოდ მას მერე მოიწვევს მეფე საეკლესიოკრებას, როცა ქართულ ენაზე უკვე არსებობს მსოფლიო საეკლესიოკრებათა კანონები. ეს ფაქტი იმის დასტურია, თუ როგორი სიფრთხილით ეკიდება მეფე ეკლესიასთან დაკავშირებულ ყველა საკითხს. ერთპიროვნული მართლობის დაწყებიდან ერთათეულ წელზე მეტი მოანდომა მეფემ რუის ურბნისის კრების მომზადებას. საეკლესიო სამართლის კოდექსი საფუძვლად დაედო რუის ურბნისის კრებას და მისი დაცვა სავალდებულო გახდა ყველასთვის. თავად მეფე კრებას ისე ესწრებოდა როგორც რიგითი მონაწილე, არავითარცა მეფე, არამედ ვითარცა მონა. სოფლიო საეკლესიო კრებაზე მიღებული წესის თანახმად, რუის ურბნისის კრების თავი და წინამძღვარი ყოვლისა საქართველოისა დიდი მამამთავარი, კათოლიკოს პატრიარქი იოანე იყო, ხოლო მეფის მწიგნობართ უხუცესი გიორგი მონაზონი კრების თვალად იხსენიება. შემდგენელი განჩინებისა, რომელიც მემატიანემ შეამკო როგორც ძეგლი შვენიერი ჭეშმარიტისა სარწმუნოებისა, არსენ იყალთოელია. Ადოშერის აი დავით აღმაშენებელმა რუის ურბნისის კრება ჩაატარა მსოფლიო კრებების ანალოგიით, როგორც ტარდებოდა. ესეც იცით რაში აი რატომ იყო ეს საჭირო, იმიტომ რომ განსაკუთრებული მნიშვნელობისთვის გაესვა ხაზი ამ კრების განსაკუთრებული მნიშვნელობისთვის. შემდეგი მუხლები უკვე 19 მუხლია სულ არა 18 მუხლი უკვე საეკლესიო წესების დადგენას ეხება. დადგენას უბრალოდ რაც დადგენილი იყო იმათ აღდგენას. რუის ურბნისის კრების წინ არსენ იყალთოელმა სპეციალურად თარგმნა დიდი ჯულის კანონი, ანუ ნომოკანონი რა, რომელიც მთავარი ასე ვთქვათ სახელმძღვანელო იყო საეკლესიო სამყაროში, მართლმადიდებლურ სამყაროში რა, და თარგმნა სწორედ იმიტომ, რომ აი ეჩვენებინა ის, თუ რა იყო გასაკეთებელი ეკლესიაში, რა კანონმდებლობით მოქმედებდა მსოფლიო მართლმადიდებლური ეკლესია, ქართული მართლმადიდებლური ეკლესია მანამდე და რა იყო აღსადგენი და რა იყო თავიდან ასე ვთქვათ შემოსატანი და დასანერგი ქართული ეკლესია. ის რაც მივიწყებული იქნა და მოშლილი იქნა თურქ-სელჩუკების დროს. ძეგლის წერა გარკვევით გადმოგვცემს, რომ კრების მოწვევის მიზანი არ ყოფილა სარწმუნოებრივი გადახრა საქართველოს ეკლესიაში, არამედ მხოლოდ იმ დარღვევათა აღმოფხვრა, რაც იმ პერიოდისთვის ხდებოდა. ამის დასტურად საკმარისია დავასახელოთ ძაგან აბულეთის ძე, რომელმაც უკანონოდ მიიტაცა ზედაზნის მიწები. წილკნის მღვდელმთავრად კი თავისი ძმა მოდისტოსი დასვა, რომელსაც დავითის მემატიანე წინაუკმო მღვდელმოწყვრად მოიხსენიებს. რუის ურბნისის კრებაზე დაკანონდა სასულიერო პირთა ხელდასხმის წესი და განისაზღვრა ასაკი. აიკრძალა ერთდროულად ორ საეკლესიო იერარქიულ საფეხურზე დაწინაურება. საგანგებო ზომები გატარდა მეკრთამეობის აღმოსაფხვრელად. აიკრძალა მცირეწლოვანთა ქორწინება. კრებამ საეკლესიო ცხოვრების ბევრი სხვა საკითხი მოაგვარა. საერო ხელისუფლება, საერო სამინისტროები, საერო ხელისუფლება იყო მღვდელმთავრის ხელშანო ჭყონდიდელი, ეპისკოპოსის ხელშანო ჭყონდიდელი მართავდა ასევე საქართველოს საერო თვალსაზრისითაც. ჭყონდიდის კათედრა სხვადასხვა ალბათ შემთხვევით არ იქნა შერჩეული, იმიტომ რომ აფხაზთა მეფეების მიერ, გიორგი აფხაზთა მეფის მიერ დაარსებული ეს ჭყონდიდის ეპარქია თავიდანვე, ასე ვთქვათ, აი სწორედ პატრიოტული ქართული ინტერესებით გამოირჩეოდა როგორც ქართული ინტერესების გამტარებელი. როდესაც გიორგი გარდაიცვალა, ჭყონდიდო მწიგნობართ უხუცესი 1118 წელს, სვიმონი ჯერ ბედიალ ალავერდელია და მერე ხდება უკვე ის ჭყონდიდელიც. ესეც აიცით, აი დავით აღმაშენებელი ძალიან ისეთი სწორი პოლიტიკა, რომ ორგანიზაციულად დაკავშირებული ყოფილიყო ერთმანეთთან დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს.
საკანონმდებლო ორგანო იყო საეკლესიო კრება, რომელიც ამავე დროს წარმოადგენდა სახელმწიფო დარბაზს. Მეფის კარზე მუდმივად არსებობდა წმინდა სინოდი, რომელიც შედგებოდა სახელმწიფო დარბაზის საბჭოსგან, 4 ბერისაგან. ესენი იყვნენ: კათოლიკოს პატრიარქი იოანე, გიორგი მონაზონ მწიგნობართუხუცესი, ევსტათი მონაზონი, აფხაზეთის კათალიკოსი და მონაზონი არსენი, მოძღვართმოძღვარი იყალთოელი. Ეს 4 პირი იყო კანონმდებელი საეკლესიო კრებასთან ერთად. Ახლა დარბაზი მათ გარდა შედგებოდა ასევე ვეზირებისაგან. Და ეს ვეზირები ექვემდებარებოდნენ ჭყონდიდელ ეპისკოპოსს. Მათ გარდა იყვნენ თქონდა ერისთავები, დარბაისლები და იურისტები. Მეცნიერი, როგორც იქ ქვია, მეცნიერნი საბჭოთა საქმეთან, ანუ საბჭო, ანუ ბჭობის საბჭო, ანუ სამართლის მცოდნეებისაგან შედგებოდა დარბაზი. Ეს სახელმწიფო დარბაზისაგან იღებდა ყველა ეკლესია და მონასტერი ტიპიკონს, წეს, რიგს, განგებას, არამარტო საერო ხელისუფლება, არამედ ეკლესიაც კი დარბაზის კარებიდან იღებდა აი ამ წეს და რიგს. Ჩვენს ისტორიოგრაფიასა და საზოგადოებაში რატომღაც მიჩნეულია, რომ კეთილმსახურმა მეფემ დაიქვემდებარა ეკლესია, როდესაც ჭყონდიდელისა და მწიგნობართუხუცესის თანამდებობა შექმნა. Მე მგონი ესე არ არის საქმე. აქ არის ესეთი ტერმინი, არის დიარქია, ანუ თანამშრომლობა არის სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. ეკლესია ყოველთვის თანამშრომლობდა სახელმწიფოსთან. ეს თანამშრომლობა გამოიხატება იმაშიც, რომ საქართველოს მეფეები ეკლესიებს გადასახადისგან ათავისუფლებდნენ, მათ საგადასახადო შეუვალობას ანიჭებდნენ. დავითის ისტორიკოსის სიტყვები, რომ ვითარცა მშვენიერსა და უცნობსა ამ კანონსა მიიღებენო იმისგან, რომ დარბაზის კარიდან, აქ პირველ რიგში ეს იგული ხება სწორედ, რომ იქ ვინ არის მე დარბაზში პირველი პირი რა და ქვეყანაში მეფის შემდეგ პირველი პირი არის ჭყონდიდელ მწიგნობართუხუცესი. ესეც ასე ვთქვათ, აი ძალიან დიპლომატიურად და უაღრესად გონება მახვილურად მოაგვარა დავით აღმაშენებელმა ეს საკითხი. მეფე ხა მოგეხსენებათ არის ხორც სახელმწიფო არა, კათალიკოსი არის სულ სახელმწიფო, ხო? მეფე არ უნდა ჩაერიოს ეკლესიის საქმეებში, კათალიკოსი არ უნდა ჩაერიოს საქვეყნო საქმეებში, მაგრამ წარმოუდგენელია ასეთი დოგმით ცხოვრება. იმიტომ რომ ეკლესიისა და ქვეყნის ისტორია და ბედი ისე არის გადაჯაჭული ერთმანეთს, ამით უმეტეს ჩვენთან. ყველაფერს თავი დავანებოთ. ქართულ ენაში არა რჯული ეროვნებასაც აღნიშნავს და მრწამსაც აღნიშნავს, ხო? არა? ხო და ასე რომ ეს ისე არის გადაჯაჭული ერთმანეთთან, რომ ურთიერთ თანამშრომლობის გარეშე არა წარმოუდგენელი იყო ქართველებს თავი გაეტანა და მოეტანა დღევანდლამდე და დღევანდელ თქვენ ქართველობა შეგვენარჩუნებინა. ეკლესია იყო სწორედ ის მამოძრავებელი ძალა, ის წინამძღოლი, რომელიც წინ მიგვიძღოდა ჩვენ ყოველთვის.